შიდთან ტუბერკულოზთან და მალარიასთან ბრძოლის გლობალური ფონდი მომდევნო ორი წლის მანძილზე საქართველოში თავის ფინანსურ წილს შეამცირებს. პროგრამის მიმდინარეობაზე კი პასუხისმგებლობას სახელმწიფო აიღებს. ამის შესახებ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ჯანდაცვის მინისტრმა ისაუბრა. დავით სერგეენკოს განმარტებით სახელმწიფოს წილი მომდევნო ორი წლის განმავლობაში 5%-დან დაიწყება და მესამე წელს 100%-ს შეადგენს. უკვე მომავალი ორი წლის განმავლობაში ტოვებს საქართველოს და ამოცანა არის რომ მიმდინარე პროექტების უწყვეტობა და მდგრადობა იყოს უზრუნველყოფილი. ფონდი გადის საქართველოდან იმიტომ რომ დარწმუნდა რომ ქვეყანა შეუძლია ასეთი მნიშვნელოვანი პროექტების დამოუკიდებლად მართვა და იმისათვის რომ ეს მოხდეს ორი წლის მერე უმტკივნეულოდ სწორად განისაზღვროს გარდამავალი პერიოდი. ეს ხელშეკრულება არის მომავალი 3 წლის მანძილზე სამოქმედო გეგმა, რომლის ფარგლებშიც დაახლოებით 150 მილიონი დოლარი დაიხარჯება, რათა მხარდაჭერილი იყოს საქართველოში ამ სამი დაავადების: შიდსის, მალარიისა და ტუბერკულოზის ელიმინაცია. სიმბოლურია, რომ ეს ხელშეკრულება საქართველოსთან ფორმდება, რომელმაც არა მარტო ამ დაავადებებთან ბრძოლაში მიაღწია პროგრესს, არამედ ქვეყანაში შექმნა უნივერსალური დაზღვევის სისტემა. ფონდის დაფინანსება ძირითადად ევროპული სახელმწიფოებიდან მომდინარეობს, თუმცა ამერიკული, იაპონური და ავსტრალიური ფინანსებიც იქნება ჩართული. დღევანდელ პრესკონფერენციას ესწრებოდა ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელის გამგეობის თავმჯდომარე კოკა ლაბარტყავაც. ის დადებითად აფასებს მიმდინარე პროექტს და მიაჩნია, რომ უნდა მოხდეს ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია და კანონმდებლობის გადახედვა. უნალობას, რეაბილიტაციას, ზიანის შემცირებას უნდა უმაგრებდეს, ასე ვთქვათ, საფუძველს ნარკოკანონმდებლობა, რომელიც დაფუძნებული იქნება ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვაზე და არ იქნება მიმართული იმ ადამიანების დაჟაზე და იზოლაციაზე, რომელსაც ერთის მხრივ ჩვენ ხელს უწოდებთ, რომ დავაბრუნოთ ისინი საზოგადოებაში. შიდსთან ტუბერკულოზთან და მალარიასთან ბრძოლის გლობალური ფონდის მიერ შემოღებულ დაფინანსების ახალ მოდელზე გადასვლასთან დაკავშირებით, აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნები უნდა შეიმუშაონ საერთაშორისო დაფინანსებიდან ეროვნულ დაფინანსებაზე გადასვლის გზები და დაიწყონ შესაბამისი სამოქმედო გეგმების შემუშავება.